ზოდიაქოს ნიშანი, რომელსაც საოცარი პერიოდი ელოდება უახლოესი 7 წლის განმავლობაში. მოგეხსენებათ, 26 ապრილიდან ურანი გადადის ტყუპებში და ეს შეეხება თქვენს მეორე სექტორს. ანუ მეორე სახლი არის ფული, დიდი ფული, ინვესტიციებით, ახალი საქმეებით, ახალი პროექტებით. ეს ყველაფერი გელოდებათ თქვენ და თან 7 წლის განმავლობაში. აუცილებლად ისარგებლეთ ამ მომენტით. შეიძლება შეიცვალოს და დაემატოს შემოსავლის წყარო. საინტერესო სიახლეები გელოდებათ ფულთან დაკავშირებით და თან ამ ზოდიაქოს ნიშანს ძალიან უყვარს ფული, სტაბილურობა, გემრიელი ჭამა. თუ ამ ზოდიაქოს ნიშანთან მიხვალთ სახლში, ის გარდა იმისა, რომ გემრიელ კერძებს შემოგთავაზებთ, ასევე ეს ყველაფერი ძალიან ლამაზად იქნება გაფორმებული. ამ ზოდიაქოს ნიშანს ძალიან უყვარს. შეუძლია ერთი კვირა, ორი კვირა, სამი კვირა სახლში იყოს თბილად, ოჯახთან ერთად. აი უყვარს ეს სტაბილურობა, არ უყვარს ადამიანების დაკარგვა, ასე რომ არ უნდა მიიყვანო ზოდიაქოს ნიშანი ის, რომ მან გაწყვიტოს შენთან ურთიერთობა. მას უყვარს აი ეს ძველი მეგობრები, ძველი საახლობლო, აი ყველაფერი უყვარს, რომ აი ესე სტაბილურად გრძელდება მათ ცხოვრებაში და ეს 7 წელი გამოიყენეთ, მიიღეთ ეს ფული და იყავით ბედნიერები.